ეკონომიკის სამინისტრო 2010 წლის მესამე კვარტლის მონაცემების შეაჯამა საქმე აუქციონებისა და პრივატიზების თანხებიდან მიღებულ მოგებას ეხება. როგორც სპეციალურად გამართულ ბრიფინგზე ეკონომიკის მინისტრის მოადგილემ გიორგი კალანდაძემ განაცხადა, ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტრომ გეგმა 251%-ის გადაჭარბებით შეასრულა. პრივატიზებიდან მიღებული მოგების გარდა ქვეყნის ბიუჯეტი აუქციონის გზით შენობა ნაგებობების გაყიდვიდანაც შეივსო. როგორც დედაქალაქში, ისე მის შემოგარენში, ვერა ქობა ეს უწებამ 25-მდე ობიექტი გაასხვისა. პრივატიზაციიდან დაგეგმილი 23 მილიონი ლარის ნაცვლად მესამე კვარტალში 57 მილიონ 840 000 ლარი შემოვიდა. და ეს კიდევ ერთხელ მინდა დავაფიქსირო დიდი სიამოვნებით, რომ მესამე კვარტალი გეგმის 251%-ის გადაჭარბებით შესრულდა. რაც შეეხება უშუალოდ ოქტომბრისთვის, დღეის ჩათვლით, როგორც თბილისში, ისე რეგიონებში 25-ზე მეტი ობიექტი გაიყიდა, საერთო თანხა 7 მილიონ 38 711 ლარს შეადგენს. საჯარო აუქციონი ჩატარდა დღესაც, რომის დროსაც 285 000 ამერიკული დოლარის ეკვივალენტად ლარში გაიყიდა შენობა ნაგებობები და მათზე დამაგრებული მიწის ნაკვეთი ქალაქ რუსთავში.